Bogus tamam bir tam video boçum sakal yer ederki da am video şey tamam ki dient kabul edene kabul edene bu ne ne atar ki de vurt K-pop şey diyor sen bitir dedi hani sayıda K-pop tanıdık bir şey video açam izleriya da metan ve o de bu diye mas mukle tam bir sakman konda es bolu tahko bir tuya da anu tan işte tirak sakal yer aperi açanda da ro kurtik ne uket ama uydada ama uydada çünkü biz kambek biz solo kambek bir ama rubi rume K-pop isam karoshi mukle da böyle kargi rahat zahdeba aslında mi uahlos artık sokağa da uchede K-pop is Ori ყველაზე მეტად რეაქშენის ვიდეო რომელიც ჯგუფსაც მინდა ჩაწერა. მოდი უბრალოდ ვთქვი რომ ეს სოლო მომღერლები არიან უკვე ორივე. არის თეონი და არის ბიოელი. ბიოელ 4 ანუ შემოკლებით გზეს ახალი როგორ გამეთქვის მაგის არ ვიცი. რაღაც ბოლ ბალგან რაღაც უცნაური სახელი მოკლედ წარმოადგენა რა მოხდა როგორ გამეთქვის ეგ სახელი თავიდან მომონდე. მოკლედ რაც შეხება დღევანდელ ვიდეოს ამის ბაბუც. საერთოდ დაერთხო მიმიღია კითხვა განსაკუთრების სტრიმზე შემოდიან ხოლმე ადამიანები კომენტარებში მაგათად K-pop-ის ვიდეოებში უკვე წამოვიდა ეგ შეკითხვა ძალიან ხშირად ჩემთვის ვინ არის შენი საყვარელი K-pop idol-ი საერთოდ ზოგადად და შენი საყვარელი სიმღერა K-pop-ში ნებო მომისით კაბოტონო ბადონო დღეს გავწია შეკითხვას პასუხი მოკლედ ესე იგი დავიწყოთ ოფშე დღევანდელი თემატიკით მოკლედ დღეს დღეობით თემატიკა გვაქვს თემატიკა რა უფრო ვიდეო რომელზეც რეაქშენს გავაკეთებ თეონის ახალი სიმღერა ყველაზე ახალი ჰეპი მოკლედ დავიწყოთ იმით ვაფშე რომ არ ვიცი რამდენი ერკვევით K-pop-ში და რამდენი არა მაგრამ Taeyeon-ს დაახლოებით ბოლო ერთი თვის განმავლობაში ძალიან ცუდი დრო ჰქონდა იმიტომ რომ თავის დაბადების დღეზე გარდაეცვალა мама და პლუს რამდენიმე კვირაში მე გარდაეცვალა კიდე ბებია პროსტა ანუ დედისხედან მომისხედან რაიმე მსგავსი ბებია რომელთანაც იზრდებოდა როგორც მე გავიგე ეგრეა და პირველ რიგში ანუ ამ ვიდეოს სახით ასე ვთქვათ მიურსამძიმებდი ამ თელესრულდაგულით ამ ახალგაზრდა სტრეჩი იმიტომ რომ რავი ეს გოგო ძალიან მიყვარს და ძალიან მიყვარს არის ჩემი საყვარელი ასე ვთქვათ celebrity crush-ია მოდი ეგრე ვიტყვი იმიტომ რომ რავი საერთოდ ჩემი საყვარელი idol-ია ჩემი საყვარელი celebrity და თუ თავისუფლად ჩემ ვთქვა ჩემი საყვარელი ადამიანი მე გონი დედამიწაზე იმიტომ რომ ან რავი პროსტა მოკლედ რთულია ძალიან საუბარი განსაკუთრებით რაღაცა ძალიან ესე მოგწონს რა ალბათ იმედია მიხვდებით აი ყოველას ხო შეიძლება ყავდეთ თქვენი სიტყვაზე celebrity ან celebrity crush-ან K-pop idol რომელსაც გიждდებით რა ანუ ჩემთვის იმენს რაღაცა მაგას იმაზე ბევრად მეტია ვიდრე პროსტა celebrity crush-ის გოგო იმიტომ რომ რავი ანუ მუსიკებს როდესაც განახებთ სუჩი გაიგებთ ყველაფერსაც ლაპარაკობ და რატომაც ლაპარაკობ ეგრე ესე იგი რა შეიძლება თემას მოკლედ როგორც გითხრათ დღესდღეობით გვაქვს მისი სიმღერა არჩეული რომელსაც ქვია happy მაგრამ სანამ საერთოდ ამ happy-ს reaction ვიდეოს გადავიდოდე შეიძლება რაღაც რაღაცები მოგიყვოთ მოკლედ თეიანზე პროსტა რაღაც რაღაცებს გადავახტები კიდევაც იმიტომ რომ ცოტა პირადული არ მინდა საუბარი მოკლედ როგორც იცით როდესაც ყველა ჯგუფზე ან რაღაც solo ჯგუფ solo ანუ არტისტზე ვიღებ რაიმე reaction ვიდეოს ყოველთვის ყვები როგორ გავიგე ამ ჯგუფის შესახებ ამ solo არტისტის შესახებ და რამე რუმე რუმ რამე მაგრამ ამას თეიანზე არ გავაკეთებ იმიტომ რომ არ მინდა მაგაზე ლაპარაკი იმედო არა რომ ცხვენია რაღაცა ეგეთი. პროსტა პირადული თემაა ძალიან და არ მინდა რომ მაგას შევეხო, იმიტომ რომ მე რე გადამეტებულად გახსნა მომიწევს. ან შეკითხვები იქნება ისეთი, რომელსაც თავის არიდება მომიწევს. ასე რომ არ მინდა რომ ეგეთი შეკითხვები იყოს, რომელსაც თავი ავარდიო ან დავაიგნორო, მიჩვენე რომ ვაფშე თავი შევიკავო იმაზე თუ საიდან გავიგე თეიონზე და ბრატო მომეწონა მის სიმღერები, რამე რუმე და რუმე რამე მოკლედ. ახო რავი თეიონს რაც შეხება ეხლა თვითონ კიდევ ერთხელ რა რაღაც რაღაცეები. საერთოდ ძალიან ბევრი სიმღერა მიყვარს, ანუ ამ გოგოსი მარტო ისეთი გოგო არ არის, რომ ანუ აი ერთი სიმღერა არჩიო ან ორი აი პროსტა ძალიან კი არა ყველაზე მეტად აჟდება ვაფშე ამ გოგო სტილის მუსიკა როგორი სტილის ვიდეოს მე მიყვარს და როგორი სტილის მუსიკას მე მიყვარს მაგალითად როდესაც სიტყვები უხდება ძალიან მაგრად MV-ს და ეს MV-ა სიტყვები გეგონება ერთ პატარა ზღაპარს გიყვება ან ერთ პატარა ისტორიას და მაგის არაერთ მაგალითს გაჩვენებთ ამ გოგოსთან ამ გოგოს MV-ებთან დაკავშირებით რაზეც სვეჩი გიჟდები და ვაღმერთებ განსაკუთრებით აი ეს MV არის ერთ-ერთი მათგანი მაგალითად მაგრამ ბევრი სხვა აქვს კიდე რომელიც ძალიან მაგრად მიყვარს და ყველაფერს მოკლედ გაჩვენებ და რა მიმაჩნია რას როგორ ხედავ და რამე რომე როდესაც რა ამ გოგოს MV-ებს უყურებ თეიზე მაგ საუბარი რაც ხება საერთოდ ამ გოგოსთან დაკავშირებით ხო ანუ ყველაფერი მიყვარს იმენა ვაფშე რაც რა უნდა იყო რა live კონცერტებზე შესრულებული სიმღერა MV-ები მუსიკა ტექსტი MV ვაფშე არა აქვს მინუსი ღმერთს ვიცა ვარ ანუ როგორ წამოდა მინდოდა ეს მინუსი ვერ პოულობ მე ამ გოგოში ნუ შეიძლება ყველა სხვანაირად ხედავს მაგრამ მე რა თქმა უნდა ამ ვიდეოში შემასრულებარაკებ რომ ერთ-ერთი ადამიანი ისეთი რომელსაც ფაქტობრივად ვაფშე მინუსი არ აქვს თავისუფლად შემიძლია თქვა ერთ-ერთი მოდი ეგრე ვიტყვი და აი რავი ფაქტიურად აი ძალიან ისეთი მუსიკები აქვს მოკლედ აი ჩემ გულამდე აი ისე მოდის და ისე ახწევს ჩემში აი როგორც არაფერი არა და ეგრე ანუ ვინმეს რაღაცას გამოსლოდეს პროსტა რავი მე აქამდე არ მინახავს მოკლედ რასაც ეს გოგო აკეთებს ხო რავი რაც შეიძლება სიმღერებს მოკლედ არის სიმღერები რაც რა თქმა უნდა ერთი მეძე მეტად მიყვარს რა თქმა უნდა
და დაახობით მაგ ესე ჩამოწერილივით, მაგრამ პირველი ყოველთვის ჩემთვის სათქმელი ყველაზე მარტივია, ხო, როდესაც საქმე ანუ აი რაღაცას ისო გეკითხებიან, რა არის შენი საყვარელი ეს ან ის, ხო? ჩემთვის ყოველ პირველი ყოველთვის ძალიან მარტივი სათქმელია. აი, მაგრამ მეორე, მესამე, მეოთხეზე ყოველთვის ვიჭედები ვაფშე. რატო არის, მაგრამ ბავშვობიდან ეგრე ვარ. რაც ყველაზე მეტად მიყვარს, მაგის დახასიათება არასოდეს არ მიჭირს. დახასიათება რა, დასახელება უბრალოდ. მაგრამ ლაპარაკი მიჭირს და ანუ ჩამოყალიბება იმის თუ რომელი მიყვარს ყველაზე მეტად მეორე, მესამე, მეოთხეზე რა და მაგის ქვემოთ უკვე. რა მოკლედ, სიმღერები რომელიც მინდა განახოთ არის აი ეს მაგალითად My Tragedy. Tragedy, ხო, Tragedy. ეგრე ანუ ეგრე ითარგმნება. ითარგმნება რა, იკითხება. ანუ ყველამ და ტრაგედია არის საქართველოს თარგმანი, როგორც ვიცი ეგ სიტყვა, ხო? მაგ სიტყვისთვის და რავი. ძალიან კაი სიმღერა არის მოკლედ და ძალიან მაგად მიყვარს განსაკუთრებით ტექსტი აქვს ძალიან გიჟობა და მაგითო მომწონს. და ყველაზე მეტად ძირითადად ამ მუსიკაში რაღაც მიქსი აყურადღება არის სახელი. მოდი ეგრე ვიტყვი. რომ მაინტერესდა მაგრად რაზე იყო. მაგრამ სამწუხაროდ ზოგიერთ სიმღერას რომელსაც განახებთ MV არ აქვს და მაგაზე ძალიან წდება გული. მაგათად აქ როის wine აი ეს სიმღერა ესე ძალიან მაგრად მიყვარს. სუეჩი გიჟდები ამ სიმღერაზე. მაგრამ ნენელა გავყვები უკან მოკლედ. რაც შეხება ამ სიმღერას აი ესე ძალიან მაგრად მიყვარს. მაგრამ როგორც ვიცი ეს ამ სიმღერასაც არ აქვს. MV და ერთ-ერთი K-drama-დან ატვორდები. მე ვიცი რომ ეგრეა. არავი ხმა აქვს, ხმა რა გორი ლამაზი აქვს ამ გოგოს ხმაში და არა მარტო ხმა, თვითონაც ჩემი აზრით ყველაზე ლამაზი ადამიანი მეგონი და მეზე მიიწკი ვინახავს ვაფშე. რავი, ბევრი იყვის არაო, ბევრი იყვის კიო, ვიცი, მაგრამ ანუ სული პრობა მაქვს იმის, რომ ჩემი გემონება მეგონი თქვა. მე პირადად ყველაზე მეტად მომწონს ვაფშე. ესა, რავი, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სიმღერა. კიდე რომელიც მიყვარს ძალიან მაგრად არის ეს, მაგრამ ამის MV მაქვს დამზადებული, ასე რომ ამას გავთიშავ. რავი, აი ეს მაგალითად. აი ამ სიმღერაზე გიჟდები. Fire. აუ რა მაგარი სიმღერაა. პირველად ამის შესრულება ლაივში რო ნახე. აი ისეთი მაგარი იყო რა ვიტან, როგორც მახსოვს თუ არ ხდები, წითელი კაბაიც ვარ რა, ანუ წითელი დრესი. Theon's და მუსიკასაც ხო Fire ქვია და უკან სულ წითლად იყო გაფორმებული და ვინც არის წითელი არის ჩემი საყვარელი ფერი მოკლედ რა. და აი ვაიმე ღმერთო ჩემო, ფაქტიურად აი მოხიბლული და აი ახტაზებას ვერ მალავდი ისე მომწოდა მოკლედ ამ ლაივ კონცერტს უყურებდი. და რავი, მაგის მე ეს მუსიკა რო ნახე, ისე მომეწონა ფაქტიურად, აი გავგიჟდი მოკლედ. ხო რავი, ეს სიმღერა ძალიან მაგრად მიყვარს მოკლედ. კიდე არის ერთ-ერთი სიმღერა, რომელზეც გიჟდები, Gravity. მოკლედ, სანამ MV-ებზე არ მივალ, იქამდე მოკლედ განახებთ სხვა სიმღერებს, რომელიც მიყვარს. უმეტესობა ყოველ შემთხვევაში, მოდი ეგრე ვიტყვი. აი Gravity ძალიან მაგრად მიყვარს. პროსტა ლაივში შესრულებული ვარიანტი უფრო მომწონს, ვიდრე სტუდიაში ჩატერილი. რავი, მე მაგათად, რატო იცი, სტუდიაში ჩატერილს რო უყურებ, პროსტა სურათი არის, მე ხვდი და ტექსტი გითხულობ რა. მაგრამ როდესაც ისე მომღერალს უყურებ სახეში, აი კარგად ხედავ რა ემოცია გადმოაქვს მოკლედ რა და რა ემოციის გადმოცემას ილობს მსმენელისთვის, თავისი სიმღერით, თავისი სიტყვებით და თავისი მოდი ასე ვთქვათ პერფორმენსით, ეგრე ვიტყვი. ძალიან მაგრად მომწონს რეჩი. და რავი, ძალიან კარგი კონცერტი აქვს ეანს შერჩეული ყოველი მუსიკის დროს, როდესაც ლაივზე სიმღერის გადროს გამოდის ხოლმე. ერთი რაღაცას მინდა კიდე ხაზი გაუსვა, უცებო ვიტყვი. Theon-ი როგორც მე ვიცი, არის Girls Generation-ის წევრი. მაგრამ მე მაგ ჯგუფს ვერ მოვესწარი სამწუხაროდ, ანუ უკვე ძალიან ბოლო სიმღერები ჰქონდათ ჩაწერილი, თუ არ ხდები რომ გავიგე. მოკლედ, აბერ მოვესწარი თქვა Girls Generation-ს. თუმცა ეს როგორც მომავალში გადაიღებენ, აუცილებლად რა ხომ არა, წარსულს ეღარ მოსმენელი მაქვს, მაგრამ ბევრი არა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძალიან ძველი სიმღერები იყო და არავი, ეს თქო დიდი მუღამ ვერ დაუჭირე, მაგრამ ნახულობდი მაინც, იმიტომ რომ თეი მაინტერესებდა როგორი იყო ადრე და რამე რომ არა მე ცოტა წარსული დამაინტერესა, ხომ მეხუთეთ რო გავიგე ამ გოგოს შესახებ. რავი, ესაა კიდე ერთ-ერთი ჩემი საყვალ სიმღერა. კიდე Spark. აი ეს სიმღერა ძალიან მაგად მომწონს. ამის ლაივში შესრულებული პერფორმენსი ზედონე იყო ხალხო, პირველად რო ნახე, რავი, წვეთში შოკში ვიყავი ამის ლაივ პერფორმენსი რო ნახე, ისეთი გიჟობა იყო. Просто ეს ერთ-ერთი ისეთ სიმღერა არის რა, რომ ანუ არ ვიცი როგორ თქვა, მაგრამ გეგონებაი ძალიან ისეთი არის მოკლედ, აი სასიამოვნო მოსასმენია და კარგიც რა, მაგრამ იმიჯი უფრო ისეთი აქვს, რომ გეგონება უფრო რაღაც ძლიერი არის და რამე რომ ასე რომ ეს არ მიმაჩნია ისეთ MV-ს, რომელიც აი წვეთში აი ძალიან გულზე მხვდება მეთქი რაღაც ეგეთი, მაგრამ ძალიან მაგარი არის ვაღერები და მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა, განსაკუთრებით ლაივ პერფორმენსი მეუასება ამ სიმღერის. იმენა გიჟობა არის, რაღაც მოძრაობა როქვს, ესე რვაკეთებს ხელს, ეგ მომენტი მეუასება ძალიან მაგრად და მე აქეთა ხელით რვაკეთებს ესე. აუ ძალიან გიჟია პროსტათ, ჰეი, ძალიან. მოკლედ, საყვარელებს რაც შეიძლება, რა მუსიკაც მქონდა ჩართული. როგორც თქვი, ანუ როდესაც თეონის მუსიკებს უსმენ, ყველაზე მეტად რაც მიყვარს არის
თავგადასავალი. თავგადასავალი, რომელსაც გიამბობს SMV რა, მოკლედ და თავისი მუსიკით ცდილობსო რაღაცა სიმღერა, რაღაცა ისტორია დაგანახოს, მოდი თავისი სიმღერით ამ არტისტმა რა. და ეგ ძალიან კარგად ჩანს აი ამ ამიში, განსაკუთრებით ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ რაღაცის გადატანითი მნიშვნელობით კარგად აღქმა, ხო? მაგათად ლიტერატურა თუ უყვართ ძალიან რავი, ბერც იგნებს უკითხულობთ ან აიმებს გავსი, მაგას ძალიან მარტივად მიხვდები, იმიტომ რომ ლიტერატურაში არაერთხელ არის გამოყენებული რა, თითქმის ყველა კარგ წიგში ვაფშე, და ანუ ყველა კარგ, ანუ ეგეთ მოთხრობებში, ეგეთ რაღაცა ძალიან კარგად არის რა, თუნდაც ლექსები აიღეთ მაგალითად, ძალიან კარგად არის გამოყენებული გადატანითი მნიშვნელობა და რავი, უფრო კარგად ხედავ, როდესაც ეგეთ რაღაცებს კითხულობ ან აიმებს გავსი რა, მე და ძალიან მარტივი არის ეგეთ რაღაცების დანახვა. მე მაგალითად ძალიან მარტივად ხედავ გადატანითი მნიშვნელობებს, იმიტომ რომ ყოველთვის მაგას ვეძებ პირველ რიგში. და ვცდილობ რომ MV-ს და მუსიკის შინაარსი გავიგო პირველ რიგში, იმიტომ რომ მუსიკას ყველაზე მეტად მე ყოველთვის ეგ მაყურებს. და ანუ ერთ-ერთი მათგანი მაგალითად არის ეს, მაგრამ არც ამ MV-დან იწყება მთელი სიძლიერე თეონის MV-ებს, თუმცა შეიძლება საქმე. უფრო არის ბოლო ორი, დაჟე ბოლო შეიძლება ჩაითვალოს უფრო მაგრად, მაგრამ მე პირველი სიმღერა უფრო მიყვარს, რომელსაც გაჩვენებთ რომელია მოკლედ. აი ეს, უფრო მოდი ვიტყვი ესე უნდა იყოს. მოიცა? არა, ესე უნდა იყოს ზუსტად, სწორედ სწორად მაგ სწორად მაგ გაკეთებული. რაც შეეხება აი ამ MV-ს, აი ეს არის ტოპ 3-ში მე-3 ჩემი საყვარელი MV თეონთან დაკავშირებით, თეონის MV-ებიდან. შეიძლება ძალიან უბრალოდ იყოს ეს MV გაფორმებული, არაერთხელ მილაპარაკია ჩემ მეგობრებთან ამ MV-ზე დაკავშირებით, დაახლოებით 1-5-6 ადამიანთან. და რავი, ძალიან ისეთ აზრამდე მივედით რა, ანუ სულ რო აი ზოგი მეთანხმებოდა, ზოგი არა, ზოგს ეგრე ეგონა, ზოგს არა და რამენუმე. როგორც გითხარით მოკლედ, თეონს აქვს ძალიან ისეთი MV-ები, რომელიც ხვდება ძალიან მაგრად გულზე. განსაკუთრებით თუ მუსიკას, ანუ ინგლისურა ტექსტს მე რო წაიკითხო და გაიგო რა, როდესაც რას მღერის. თან ორივე, ანუ ტექსტი და მის რო ერთმანეთში გადადის მუსიკა, ვაიმე ღმერთო ჩემო, რა ლამაზია. აი ძალიან მაგრად მომწონს რა. ხო, რაც შეიძლება თეონის ამ MV-ს მოკლედ შევესები მეტნაკლებად რაღაც აგიხსნათ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი როდესაც უყურებს MV-ს, ხო, არაფასებს ხოლმე იმას, რომ რამდენად ლამაზია MV. და თუ რის თქმას თილობს MV მოკლედ, იმიტომ რომ ხანდახან მუსიკები კი კარგია და ტექსტსაც როდესაც უსმენ, მაგრამ MV სულიად სხვა რაღაცას გეუნება. და ანუ ამ MV-ს როდესაც უყურებს, ხო, ბევრი ადამიანი. დარწმუნებულა, ერთ თითქმის ზუსტად ვიცი, რომ უმეტეს ადამიანი პროსტა უყურებს და ხედავს შოულებრი გოგოს, რომელიც ზის და რომელიც მღერის და რაიმე მსგავსი. რეალურად SMV, ანუ ამის ტექსტი რო გადათარგმნო, ანუ ქვია dear me, ანუ ასე ვთქვათ, ძვირფასი მე, ან ძვირფასო მე. ანუ თეონი, ანუ ეს გოგო, ეს K-pop idol-ი ამ MV-ში უმღერის საკუთარ თავს. და ანუ არა მარტო საკუთარ თავს, ყველა ადამიანს აძლევს მაგით მაგალის და ყველა ადამიანს ეუბნება, რომ შენი თავი უნდა გიყვარდეს და შენ თავს პირველ რიგში უნდა დაეხმარო. ანუ ისეთ რაღაცაზე მღერის ძირითადად, რომ ანუ შენი თავი უნდა გიყვარდეს, შენი თავი უნდა დააფასო, პირველ რიგში უნდა დაეხმარო შენ თავს, შენ თვითონ. და ანუ თუ შენ თვითონ გააკრიტიკებ თავს, შენ თვითონ აიგდებ თავს აბუჩა და შენ თავს ეტყვი, რომ რაღაც არ შეგილია, რაღაც არ გამოგივა და პირველ რიგში შენ თავს ბარიერს შენ თვითონ აუგებ ცხოვრებისეულს, ხო, ანუ სიტყვაზე ერთ ბარიერს გადალახავ, მეორეს აუგებ, მეორეს გადალახავ, მესამეს აუგებ, ან ცხოვრებაში შენ თვითონ მოიქცევი ჩარჩოში, შენ თვითონ მოიქცევი რაღაცა კუთხეში, ანუ ეგრე შენ თავს ვერ დაახმარები, დაიხმარები და პირველ რიგში შენ თვითონ დაჩაგრავ შენ თავს, მიხვდით? და ანუ ეს სიმღერა მაგას გეუბნება, რომ უნდა გიყვარდეს შენი თავი და პირველ რიგში საკუთარ თავს შენ თვითონ უნდა ენდობოდე. და ხოლოდ მაგ შემთხვევაში შეიძლება მაგ ბარიერების გადალახვას რა. ხოლო რეალურად თუ შენ თვითონ შეუქმნით უფრო ბარიერს, ერთ ბარიერს თავს, ხო? და ვერ გადალახავ მაგ ბარიერს ყოველ დღე და ყოველ წელს, ანუ უფრო და უფრო უკან წახვალ, ხო, მიხვდით ახლობი დღეს ვამბობ. და მაგ უფრო და უფრო მეტ ბარიერს აუგებ საკუთარ თავს და მოგიწევს ცხოვრებაში თქვა უკან და უკან სვლა და უკან და უკან დაიხევ რა. ან მაგ და აუცილებელი არა ბარიერი, სიტყვაზე შეიძლება რაღაცამ დაგაკომპლექსოს ადამიანის ცხოვრებაში და ამ კომპლექსმა ისე დაგჩაგროს, რომ ანუ ეს კომპლექსი შეიძლება ვაუშე სულ არ გქონდეს, მაგრამ გეგონოს, რომ მაგის გეშინი ადამიანს რაღაცა ეგეთი და ანუ ეგ ბარიერი ააგო, ან რაღაც მაგალითად აი მოგიყვანთ, მაგალითს ძალიან გინდოდეს რაღაცის მიღწევა ცხოვრებაში, სიტყვაზე მსახიობი იყო, ან სიტყვაზე გინდოდეს, რომ მომღერალი გამოხვიდე და სცენაზე გასვლის გეშინოდეს, ეგ სცენაზე გასვლის შიში და კომპლექსი ეგ ხო ბარიერია. მაგ ბარიერს, ანუ უნდა გადაახტე და უნდა გადალახო. მაგ მაგალითს პროსტა გეუბნებით, ყველამ შეგიძლიათ თქვენ ცხოვრებაში მიიღოთ ეგ ბარიერი. რა ბარიერსაც გინდათ მაგაზე, ანუ მაგასთან გააერთიანოთ რა ეგ. მაგრამ მომღერლის ბარიერს იმიტომ გიყვებით დაახლოებით, რომ მიხვდეთ, რომ ეს გოგოც მომღერალია. და თითოეული მათგანი შეიძლება სიტყვაზე თუ ინდოდათ, რომ მომღერალი იყოთ ან მსახიობი, ანუ ხალხის წინაშე გამოსვლის გეშინოდეთ, მიხვდით? და კომპლექსები გქონდეთ მაგის, რომ ხალხთან ვერ გამოხვიდეთ, ანუ ეგ ბარიერი ძალიან დიდ პრობლემას შეგიქმნის რა ცხოვრებისეულს. და ანუ ეს მუსიკა მაგაზე არის, რომ მაგ ბარიერს უნდა გადაახტეთ ცხოვრებაში, რაც არ უნდა იყოს. შენ თავს შენ თვითონ არ უნდა აუგო ბარიერები და არ უნდა შეგეშინდეს იმის, რომ ეგ ბარიერი გადალახო რა. იმიტომ რომ თუ არც დი, ვერც უარსოდეს გაიგებს შეგეძლო მაგ ბარიერს გადალახვა თუ არა. ხოლო თუ ცდი და თუ გულით გინდა რაღაცა ბარიერს ყოველთვის გადალახა ვაფშე. და ყოველას
დარწმუნება რომ უმეტეს ქვეყანას გეყოლებათ ისეთი მეგობარი რომ ეს გვერდში მაინც დაგიდგებათ და ისეთ ადამიანს რომელსაც უყვარხართ რომ ეგ ბარიერი და გადალახოთ რა თუ არა ეგეც არ არის ცუდი იმიტომ რომ იგი მასთან ნიშნავს რომ არასოდეს არ გეყოლებათ ეგეთი მეგობარი ადა თუ გვიანან ისეთ ადამიანს რომელიც დაგეხმარებათ რომ გვერდში ყავდეთ მაგათაც შეყვარებულან რაიმე ოჯახის წევრი ან რაიმე მსგავსი რომ ეგ ბარიერები გადალახოთ ასე ყველა ადამიანს თავისი ცხოვრებისეული ბარიერი აქვს და ეს მუსიკა არის ზუსტად მაგაზე და ანუ ბევრი ადამიანი მაგას ვერ ხვდება და არაფასებს. ხოლო ნება მომეცი დაგანახოთ როგორ ცდილობს მომღერალი მაგას და როგორ გეუნება რომ თვითონაც როგორ უჭირს რაღაცა, რამდენად ბევრი პრობლემა გამოულია და რამდენად გიხსნის გადატანთი მშობით ეს მომღერალი თავის პრობლემას. და MV ანუ კლიპი როგორ გეუნება მაგას რომ როგორ უჭირს რაღაცა, რამდენჯერ ყოფილა გასაჭირში და ამ ახალგაზრდა გოგოს შოულები, როდესაც ეს გოგო თუ არ ხვდები 18 წელს იყო მე მგონი პირველ დრო დადებიუ და თეიონზე მაგ საუბარი, რამდენი პრობლემა გადალახა და როგორ მივიდა იქამდე სადამდეც დღეს არის. და დღესაც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადამიანი ვაფშე განსაკუთრებით აზიაში და მთელ სოფლიოშიც ვაფშე სამწუხაროდ თქვა. ასე რომ რავი, შეიძლება იმის უყურებთ, ან მე მომისმინე და ვერაფერი ვერ გაიგეთ, როგორ შეიძლება ამებიში რაიმე ეგეთი იყოს. და შევესები რომ გადატანთი მშობით დაგეხმაროთ ასე თქვა. აი ნუ ეს დაგეხმაროთ რომ დაინახოთ ეს გადატანთი მნიშვნელობები. რომ დაგანახოთ მოკლედ თუ რა სტილობს განახოთ ასე თქვა ეს არტისტი მოდით ნახოთ. ცოტა დიდი ვიდეო გამოვა ვიცი, მაგრამ ამას იმიტომ ვცდილობ რომ ძალიან მინდა რომ სუეჩი რასაც ანუ არტისტი ცდილობს ყველაფერი გითხრათ და რასაც მე ვცდილობ კარგად დაგანახოთ თქვენს. ნახოთ. ესე იგი პირველი კადრი რაც ხდება არის ბუნდოვანი და გოგოს თუ შეხედავ ანუ თვითონ თეიანს შეხედეთ, ანუ ერთი პატარა გადატანთი მნიშვნელობა ეგრევე გამოყენებული. панჯრებიდან სინათლე არ შემოდის და ოთახი არის სრულიად ცარიელი. გეგონება, ანუ MV უკვე ისეთ ილუზიას გიქმნის, რომ ეს გოგო არის ცარიელი ფაქტიურად და ანუ სახლში რომელიც არის არაფერი არ არის ვაფშე და სრული სიცარიელია. მაგრამ ერთი პატარა დეტალი რასაც უნდა გაითვალისწინოთ, MV, ანუ ეს კლიპი ყოველთვის გაჩვენებთ, რომ გოგო, ანუ ეს ადამიანი აუცილებელი არა გოგო იყოს, თავისუფლად შეიძლება თქვენ თითოეული მათგანი ამ MV-ში ბიჭი იყოს, რა სიტყვაზე. ან თქვენი თავი წარმოედგინეთ. ეს გოგო თუ დააკვირდებით ნებისმიერ მომენტში, ყოველთვის არის რაღაც ჩარჩოში. რეალურად ეს ჩარჩო პირდაპირ არის პრობლემები ცხოვრებისეული და შეიძლება ანუ ამ ჩარჩოს ისე არ გაჩვენებდეს MV, ანუ კლიპი, როგორც უნდა ჩანდეს, მაგრამ თუ გადატანჯობთ, როგორც გვიან ცდილობთ დაнахვას დაინახავთ, ან თუ ვერ ხედავთ, მაშინ მე დაგანახებთ. პირველი კადრი რაც არის, ბუნდოვანი ოთახი ცარიელი და თუ დააკვირდებით თეონის გაშემო არის პირველი ჩარჩო. ხედავთ, სად არის სკამით მოქცეული, რომ იმენა ფანჯრის შუაში ზის თითქმის. და ეგ არის უკვე პირველი ჩარჩო, რასაც ხედავთ ცხოვრებისეული პრობლემა და ერთი გადატანთი მშობა მანდაა გამოყენებული. მოიცა? იმედია ინგლისურად იქნება. ანუ სიტყვები ისაც გაინტერესებს დაინახოთ. მე შევესები რომ ყველაფერი დაგანახოთ ვაფშე, ანუ მომენტები, სადაც არის ჩარჩოში ეს გოგო მოქცეული. და იქ ჩარჩო შეიძლება ნებისმიერ ცხოვრებისეული პრობლემა იყოს თქვენთვის, ჩემთვის და ნებისმიერ ადამიანისთვის დედამიწაზე. და ბოლში ერთ ძალიან საინტერესო დეტალს გაჩვენებთ ვაფშე, რაც ჩემ რამდენიმე მეგობარსაც ვანახე და ძალიან მოეწონათ ეგ ყველაფერი. ხედავთ კიდე როგორ არის უფრო ჩაბნელებული გოგო, მზე არ შემოდის, ანუ თეიანზე მაგ საუბარ, თეიზე მოდი ეგრევე თქო შემოკლებით. და კიდევ ერთხელ არის სამ ჩარჩოში. და ეს შუკიც კი არ არის სანთებული და მზის სინათლეს რო შემოდის. ანუ ეგ გეუნება თუ რამდენად ჩაკეტილია ეს ადამიანი და რამდენად უბედური საკუთარ თავთან. და როგორ აწუხებს ეს შინაგანი პრობლემები და როგორ უჭირს რომ მაგას გაიქცეს. რომ ყველა კადრში ვაფშე სადაც გადადის თითქმის აი აქ ჩარჩოს ხო ხედავთ, ეს გოგო არის ჩარჩოში, ანუ ფანჯარაში შუაში როგორ ზის. ესეც მეორე გადანტათი მშობა გამოყენებული. წვრილი გზა და გარშემო სუ ფარდები, ანუ სუ კედლები. გეგონება, ანუ ერთი წვრილი გზა არის მარტო და გარშემო აქეთ იქით ვერ მიდის და სუ ჩაკეტილია. ყველაფერი. აი, მუსიკის ინგლისური სიტყვები. ინგლისური ხო იცით ყველა ისეთი ენაა რომ ანუ ყველა ადამიანი კონკრეტული ქვეყანა არ აქვს რომელსაც ეკუთვნის ეს ენა. ეს არის იმენა რავი international ენა არის ვაფშე და ყველა ადამიანს აქვს იმის უფლება რომ ანუ ინგლისური მოდეს თქო ყველა ადამიანის არის ეგ ენა არ არის კონკრეტულ ქვეყანას არ ეკუთვნის რა და მაგითაც ეს სიტყვები გამოყენებული ინგლისურად ყველაზე მთავარი რომელსაც ღერს I love myself ანუ მიყვარს საკუთარი თავი და ვენდობი საკუთარ თავს ანუ ეგ ინგლისურად იმიტომ არის გამოყენებული და ყველამ გაიგოს ეგ სიტყვები ისე ვიც რა თქმა უნდა ფარდასთან და შუაში არის ხო ხედავთ იგივე კადრს ისე ვიგივე კადრი რეალურად ეს უკვე არის თუ არ ვწები ეგ იყო მეოთხე და მეხუთე განდატანთი მშობა უკვე ერთი და იგივე ადგილზე გამოყენებული ფანჯარაში და ჩარჩოში ისევ მზის შუქი კიდე არ შემოდის ხედავთ კამერა როგორ უყურებს ფარდის იქიდან
ანუ გეგონება ერთ საცოდა გოგოს ცხოვრება დასინის და ანუ ცხოვრებას თქო გაჩვენებს რომ როგორ ჭიჩაგრება რა შორიდან და ფარდის გარედან უყურებს ეგ კამერა ხედავთ კიდე იგივენაირი მომენტი კიდე როგორ უყურებს მომენტი იხა შეხედეთ კუთხეში მოექცა იხა ისევ ხო ხედავთ კუთხეში როგორ დგას ისევ მოდის წვრილ გზაზე სადაც ერთი გზა არის მარტო ან უკან ან წინ რეალურად გამოდის მაგრამ ხომ ხედეთ რასაც რომბობ აი რა ისევ იგივე სიტყვები I love myself I trust myself ყველაზე კაი სიტყვებია წვეთში იმენა მთლიანებში ძალიან კაია ამ ვიზე არაერთხელ წამოვშლიაცრებდით ან მოსმენის დროს ეხლა უყურეთ ნენელად რო გავიდანო ხო მოგზაურობს თავის ცხოვრებაში და მიდის ნენელა წინ და როგორ ეძებს გეგონება ლაბირინთშია დაკარგული აი ამ გადატანთიშნულობას შეხედეთ და პატარა მომენტს ასე ვთქვათ მოდი ეგრე გეტყვით ხედავ როგორ სიბნელეში არის მოქცეული აი გეგონება ის სცენაზე რო ანათებ ხოლმე ხო ვიცი ჩუქები გარშემოსო სიბნელეა და თვითონ არის ერთ ნათელ მომენტში ნათელ ადგილზე მარტო მოქცეული და გარშემო გარედან სუ სიბნელი აკეთ ანუ სიბნელეში არის მოქცეული ეს გოგო ხო ხედავთ ან როგორ არის განათება გამოყენებული ეგ მაგას გეუნება გადატანთიშნულობაში ეხა ისე ნახეთ როგორ არის კადრი გეგონება ლაბირინთში მიდის ბევრი გასასვლელი რო არის და რო ეძებს გზას ისე ვიგივე მომენტი, გარშემო სუ სიბნელე, ხო ხედავთ? და ნუ როგორ მრგვალად არის ესე გაკეთებული დაახლოებით ეფექტი. სინათლის. ეხა ისე ნენელა მიდის, ხო ხედავთ? აი ეს სინათლეში, ამ სინათლეში რა არის? ძიძა გულისხმები? დიდი გზის მერე და დიდი წვალების მერე, ადეთ უკვე თუ თითოული თქვენგანი იწვალებს რაღაცასთან, რაღაცაში საქმეს ჩადებს, ანუ გულს ჩადებს, ან იშრომებს რაღაცაზე, ადეთ უკვე ანუ ამ ცხოვრებაში თუნდაც ყველაზე ბნელი მომენტი კონდეთ ცხოვრებაში, სინათლეს ყოველთვის ყველა მათგანი იპოვით ვაფშე რა. და იმაგას ცდილობს, რომ ესენვი განახოს. რომ ბოლოში ხო ხედავთ სინათლე როგორ იპოვა და როგორც იქნა გაბედნიერდა მოკლედ რა. მაგრამ თავი ის არის, რომ მაგ შესასვლელში შევიდეს ბოლოს. დაახლოებით აი ხო ხედავთ როგორ მიდის ნენელა სინათლისკენ. ისე ვიგე მომენტი ხედავთ? რა კარგად არის აი ეგ ნაჩვენები. ნახეთ, გარშემო სიბნელე, რომ გეგონება სუ სიბნელეშია ჩაკეტილი და არსად არ არის სინათლე, რომელიმე მხარეს წავიდეს. გარდა თვითონ სადაც დგას და მაგადგას ხედავს მარტო სიმარტოვეს. ერთ პატარა ადგილს მოკლედ. და ბოლოს როგორც იქნა სინათლეს იპოვეს, თავარია მივიდეს მაქსინათლემდე. ხედავთ კიდე, მეჩა ეს რატო დავაპატრავე? როგორ არის ჩარჩოში მოქცეული, ხედავთ? აი, პროსტა ანუ ფანჯარში ცოტა თუდა ჩანს, მაგრამ მაინც ტანით ჩარჩოში როგორ არის მოქცეული. კიდე პრობლემები. ანუ ეგ ცხოვრებისეული. რეალურად მაგ ჩარჩოში ხალხო რომელი არ არის ნაგულისხმები, პროსტა ჩარჩო. ანუ ჩარჩოში არის ნაგულისხმები ცხოვრებისეული პრობლემა, ან ცხოვრებისეული ჩარჩო. ჩარჩო რომელიც დარწმუნებული ვარ, ყველა ადამიანს აქვს და ჩარჩო რომელიც გარეთაც ყველა უნდა გავიდეს ვაფშე. იმიტომ რომ თუ მაგას მაგ ჩარჩოს ვერ დაამსხვრევ, მთელი ცხოვრება მანდ დარჩები და უფრო მეტი და მეტი გაჩდება და შენ თავს პირველ რიგში შენ თვითონ უნდა ებრძოლო, იმიტომ რომ არის მომენტები, რომელსაც ზოგიერთი ჩარჩო ისეთია, რომ ვერავინ არ დაგემხმარება მაგ ჩარჩოს დამსხვრევაში რა. თუ რა თქმა უნდა შენ არ მისცემ უფლებას, მაგრამ თუ ვერ მისცემ მაგის უფლებას ან მარტო გინდა ეგ ჩარჩო უნდა დაამსხვრიო, არის ჩარჩო, რომელსაც შენ თვითონ უნდა ებრძოლო რა. და ანუ აი ამ მომენტში აი ეს ჩარჩოში არის ეგ ნაგულისხმები, საკუთარი პრობლემები მოკლედ. ხედავთ კიდე? აი ეხაც ნახეთ. ოპა, ჩარჩო კიდე შუაში. აი ხედავთ როგორ გეუნებათ და ბოლოში ისევ ეს, ანუ ბუნდოვანი იმით იფარება, ასე ვთქვათ, ფარდით მოდი ეგრე ვიტყვი და ბუნდოვანი იმის ეფექტი აქვს. ბლურის ეფექტი აქვს უფრო ეკრანს. მაგრამ ბოლოში ხო ნახეთ, რომ სინათლეში მაინც შევიდა. აი ეგა ყველაზე მთავარი რა, მოკლედ, ანუ ენვის ძირითადი შინაარსი ეგა. ანუ თუ ეძებ რაღაცას ან თუ იპოვი, ყოველთვის შეძლებ მაგას და ანუ ყოველთვის ნახავ მოკლედ რა დაახლოებით მაგის მომი და თუ რაღაცას ეძებ და თუ ცდილობ მაგ ჩარჩოს ყოველთვის დაამსხვრევ რა ანუ მაგის მომი და მოკლედ და რაც ადრე დაიწყებ კიდე მაგას თქვა ჩარჩოს დამსხვრევას მით გაგიმარტივდება იმიტომ რომ გეგონება ისეთია ეგ ცხოვრებისეული ჩარჩო და პრობლემები ყოველას გექნებათ ალბათ ცხოვრებაში ეგეთ რაღაც გამოვლილი ან უმეტესობას მაინც ნუ ღმერთ მარკას მაგრამ ეგრეა განსაკუთრებით თულ პრობლემებს ეხება საქმე ძირითადად ყველა ადამიანს აქვს ხოლმე ცხოვრებისეული პრობლემები რა რომ ყველა ადამიანს უწევს რაღაცის გადალახვა რომ ძლიერი იყო ყოველ დღეს და ყოველ მომდევნო დღეს უფრო ერთი ნაბიჯი წინ წახვიდეს ცხოვრებაში და უფრო გადადგა როგორც პიროვნება მოდი ეგრე ვიტყვი და ანუ ეგ მინდოდა მეთქვა ეს არის ყველა დროის ერთ-ერთი ჩემი საყვალ სიმღერა დედამიწაზე და თეის თავისუფალ ჩემი მეთქვა მესამე ჩემი საყვალ სიმღერა რაც აქვს
მაგრამ მე მამეთ როგორ ვარ ისეთ მე პირადად რომ როგორ ვქვი პირველი მეორე კი და მეორე მესამე მეოთხე ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს შემთთვის რა მაგრამ პირველი ყოველთვის უცვლელი არის ეგ არის გამორიცხვა ცხოვრებაში პირველი არასოდეს შემიცვლია და არასოდეს დამიყენებია პირველი სადგილას მეორე ან მესამე რაღაცა იგეთი პირველი რაღაცას თუ იპოვი ეგ შეიძლება არის ყოველთვის პირველი ანუ არ არსებობს იმენად რეჩი მან ანუ იდეის აზრის შეცვლა რაღაცა იგეთი ასე რომ პირველი ყოველთვის პირველი იქნება ნუ რაც შეხება მეორეს მეორე არის აი ეს ოჯე ბორი ესო ის იმ ვიცან მაგრად მიყვარს. მაგრამ ძირითადად საიდან იწყება? დაახლოებით აქედან, ხო? ცა? ნუ ამ ვენვის ყველა თავისებურად გაიგებს, მაგრამ უფრო როგორ ადამიანებზე არის გათვლილი ის ეს ჩემი აზრით? თუ რომელიმე თქვენგანს უფრო შეყვარებული ყვა ანუ ყოლები ან რაღაც ეგეთი რა, ან თუ ვინმე ყვარები ან რაღაც ეგეთი, განსაკუთრებით შეყვარებულზე არის საუბარი. ანუ თემერე არ შეყვარებული იყოს ან ცოლი ან აი მე ეგეთი, ადამიანი რომელიც თქვენთვის ძვირფასი იყო. პოშტა ანუ ბიჭი გოგოს ურთიერთობა თუ ხო, ან 21 საუკუნეა ბიჭი ან გოგო რა მშობა, ხო ეს ჩემი გადასაწყვეტი არა? მაგრამ ხომ იხდით დაახლოებით რასაც გეუბნებით. ანუ უფრო ეს მუსიკა ისეთი არის, რომ ამას მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ მინდა ჩემი მაგალითები გითხრათ ამასთან დაკავშირებით. მაგრამ მე მის მაინც გაყურებინებ და დაახლოებით მიხვდეთ რა სახის ენვია. მაგრამ როგორც ვთქვი, მაქსიმალურად შევიკავებ თავს იმაზე, რომ ანუ ჩემი აზრი მოყვე ამებისთან დაკავშირებით რა. It's not fun. მაგრამ საკმაოდ თბილი საყურები ენვია აღიარებ. წეჭი ამ გოგოს შეესწრებს იმის ზალა, რომ ერთი ჩოულებრივი ენვით, 10 მომენტ არა ჩოულებრივი ენვია, ჩოულებრივი ნახდა და არის. მაგრამ აი ცემლი ისე წამომივიდეს როგორც არაფერი. ესეთ რამდენ ჯერ მოხსენ ვინა ნახე, მაგრამ დალაიკებული რატო არ მაქვს? ალბათ იმიტომ რომ მე ისეთი მეებსს მეხოვე. ანუ ამას სტარტში ხო ვიცით რაღაც პატარა ინტრო რო აქვს, მაგიტო რა. მე ისეთ მომენტებს, ისეთ მუსიკებსს მეხოვე, რომელსაც ინტრო არ აქვს. და ტელეფონში ეგეთებს ვიცით, თორე ტელეფონში ეგეთები ვიცით ვიცით, რომელსაც ინტრო აქვს, ცოტა ტონის ბურღია. ანუ ენვი ძალიან კარგად გეუნება რა ყველაფერს ვაფშე. აქ ჩემი სიტყვები დარწმუნებულა ზედმეტი არის. ნუ შეიძლება ისეთ ადამიანს შეირდებოდეს, რომელსაც შეყვარებული არ ყოლია ჩემი სიტყვები, მაგრამ ეგ რო თქვა, ანუ ჩემი პირადი ცხოვრება უნდა მოყვედა ჩემი გზნობები სხვა ადამიანების მიმართ. რისი მოყოლა სასაკ ნახდა და ვაპირებ, ანუ არ გეწყინათ. It's not ძალიან მაგარი ენვი არის. იმენაც რეჩი გიждები, შემილია მთელი ცხოვრება უყურო ამას. თანაი ძალიან თბილი საყურებელი ენვია, აი ძალიან, აი გეგონება, აი როგორც უთხაზეთ რა უნდა იყოს გაბრაზებული ცხოვრებაზე, აი ისე გაგად პოპს როგორც არაფერი. მერტიჯონთან რა ლამაზია ბიჭო ყوار გადავტავ. აი რავი თავისუფლად ჩემი გიყვა ადამიანის ლამაზეს რომელსაც თვალს ვერ მოწყვეთ. ჩემ ერთ ყოველ ლამაზი ადამიანია დედამიწაზე ვინც კი მინახავს. აი ინტერნეტში პირადი ცხოვრებაში არ აქვს მნიშვნელობა. ყველა დროის ყველაზე ლამაზი ადამიანი დედამიწაზე. დაჟე თავისუფლად ჩემი გიყვა აი ეს ადამიანი არის ჩემთვის იმის მტკიცებულება რომ ღმერთი არსებობს. ترا خلود ღმერთს უ შეუხრძლია ესეთი სასაულის შექმნა როგორც აი ეს გოგო არის. აი რაღაც შემიძლია თქვა მარტო ამ ადამიანზე. უჰ, რავი. ესეც პოლოსინა და ანუ ამ ჰეპის რეაქშენს რა თქმა უნდა ნახავთ. რამდენი ხანია ვიწერა ვარ ერთი ვიდეოს? 29 წუთია ხო არ გადავა. და ყველა დროის ჩემი საყვარელი სიმღერა თეონის, ეს იყო პირველი სიმღერა ვაფშე რომელზეც გავიგე და როგორც გავიგე მოკლედ თეონთან დაკავშირებით თან ძალიან მნიშვნელოვანი კი არა, ამ მუსიკას უჭერავს ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი ჩემ ცხოვრებაში. და აი, რავი, ანუ შევესწები რა შეიძლება ნაკლებად ვილაპარაკო, იმიტომ რომ არ მინდა მაგაზე ლაპარაკი. და ძალიან გამიჭირდება თან რომ არ ვილაპარაკო, იმიტომ რომ ალბათ უკვე გეცოდნებათ ლაპარაკი ძალიან მიყვარს რა. პროსტა გააჩინა რაზე ვილაპარაკო. და რავი, მინდა რომ ჩემ თავს დავაძალო, მაგრამ იმენა არ შემილია, ან არ მინდა, მანდედან ერთ-ერთი არის. უფრო რომ ორივე მეგონი მეტ ნაკლებად. და ხო, რავი, მოკლედ
დიდი სამონით ველაპარაკებოდი ერთ ადამიანს, რას ნიშნავს ეს სენდვიჩი ჩემთვის. მაგრამ რა ვიცი, ცოტა არ იყოს რთული სალაპარაკოარი მოკლედ ყველასთან რა, იმიტომ რომ ყველა მუსიკას არა, მაგრამ ზოგი ერთმანეთს გეკნებათ ეგეთი მუსიკა, რომ მუსიკასაც დარწმუნებულა ერთ კონკრეტულ ადამიანს გახსენებს. ან რაღაცა მნიშვნელოვანი ადგილი უჭერავს შენგულში, ან მე მაგათად როგორ ვარ, იცით? ადამიანი, რომელიც სიტყვაზე რაღაცა მუსიკას გამაცნობს, ხო? ან რაღაცა, ანუ ადამიანისგან, რომლისგანაც რაღაცას ვიგებ, ყოველთვის ის მუსიკა იმ ადამიანს მახსენებს, ან რაღაცა ეგეთი მოკლედ. დაახლოებით ხვდებით, ანუ does it make sense? ანუ ინგლისურად კარგია, მარტივი სათქმელი არის, ანუ აზრს ქმნის, რასაც ვამბობ დაახლოებით, ანუ ერთი ადამიანი, როდესაც განახებს რაღაცას, ან რომელიც გაცნობს, ხო? გეგონება ის იმ ადამიანს გაგონებს მე ის, რაც გესმის მუსიკა. რავი, მე მაგათად ეგრე ვარ, მაგრამ ცოტა უაზრო შეიძლება ის მომდეს, რასაც ვამბობ, მაგრამ არ ვამბობ, რომ ყველა ეგრე უნდა იყოს, просто მე რაღაცაა ეგრე ვარ, რომ ანუ მუსიკა ყოველთვის რომელი ადამიანისგანაც ვიგებ, თუ მომწონს განსაკუთრებით, ეგ მუსიკა ყოველთვის იმ ადამიანს მაგონებს რა. და განსაკუთრებით მუსიკა, რომელიც არის ყველა დროის ჩემი საყვარელი მუსიკა ვაფშე დედამიწაზე, რაც კი მომისმენია. ყველა დროის ჩემი საყვარელი ადამიანისგან დედამიწაზე ვაფშე ვინც კი მინახავს, просто რეალურ ცხოვრებაში არ ასამწუხაროდ. მაგრამ რა ვიცი, იმედია ეგ დროს მოვაოდეს მე. თან ანუ აზიაში მოგზაურობას მომავალში ვგეგმავ. კორეა, ჯაპონი, ანუ იაპონია, კორეა, ჩაინა. ანუ მაქსიმში მინდა მოგზაურობა ყველაზე მეტად. და იმედია კი არა უეჭველივით, რომ ერთხელ რო არ მოვეს, რომ ისე ისე არ მოკვდები, რომ ეს ადამიანი ცხოვრებაში პირადად არ ნახო. ოდეს მე. თუნდაც შორიდან მაინც stage-ზე ეგ არის გამორიცხული. ხო, რა ვიცი, ძირითადად მაგის თქმა მინდოდა მოკლედ და ნახოთ ეხლა MV და ჯერ პოსტა უყურებ და მე შევესწები, რომ რაღაც რაღაცები განახოთ მოკლედ. მოკლედ, რეალურად ძირითადად ეს MV ჩემი აზრით, რაზეც არის? ძირითადად არის ზუსტად იგივეზე, ცხოვრებისეულ პრობლემებზე რა, მაგალითად. და შევესწები, რომ პოსტა ჯერემი გაყურებინოთ და ანუ მე პატარ-პატარა დეტალებში და გაჩერებულ მომენტში აგიხსნათ თუ რა მომენტი რას ნიშნავს მოკლედ. და უიწყოთ იმით, რომ რა ლამაზია, პროსტა ხო არ გადავ, როგორ შეიძლება ეს ადამიანი არ მოგწონდეს, მე არ მესმის. პირველად რო უყურე მეთქი ჰა, ეგ იყო ჩემი რეაქცია. თან მეტინო რაღაცა რო ვიცი, როდესაც მომწონს არის სუნქვა მოვიწყდება ხოლმე ვაფშე თან. და ბოლოში არის ხომ ერთი დიდი ღმა ჩასუნთქვა, გეგონებაი. ჰუჰ, ეგეთი მომენტი გქონდა, ხმერთო ეს რა იყო? აი, არ გქონიათ ეგეთი მომენტი მუსიკის დროს, ან რაღაცის დროს? ამ მუსიკაში ძალიან ბევრი არის სიმბოლიზმი, ქვია თუ არ ვთები, თუ ძალიან ბევრი სიმბოლურობა არის გამოყენებული. და მაქსიმბოლურობასაც ხვდები, როდესაც გადატანთი მნიშვნელობებს ხედავ. მაგალითად, აი ეგ პეპელა რას ნიშნავს? ან ზედახედვა რას ნიშნავს, როდესაც აი მაგ დრონით უხებენ მოკლედ. აუ, ძალიან მაგარი ტიპი, ამ გოგოზე ვგიჟდები ღმერთს ვიცავარ. ნამდვილად ხახო, თუ გინდათ მთელი სული და გულით გაიგოთ რას გძნობ ამ გოგოსთან დაკავშირებით, ჩემი ფეისბუქი უნდა შემოვაწმოთ უეჭველი პოსტი. ყოველთვის მაბედნიერებს ვაფშე, როდესაც არ უნდა უსმენო მუსიკას. აი, როგორ იმენა უბედურიც არ უნდა ვიყო მაგ ერთ მომენტში, შემიძლია ამ გოგოს უსმინო, ან ემბის უყურო და ცვეჩი გამეღიმება უეჭველი. მე MV-ები ძალიან მაგრად მიყვარს, საერთოდ ყველაზე მეტად K-pop-ში მეგონი ეგ რაღაცა მომწონს, MV. ترو MV ძალიან კარგად გეუნებად მუსიკის სათქმელს, რავი არა, მე ეგრე მგონია. BTS-ი მაგის კარგი მაგალითია, მაგათად Fake Love-ი ან Black Swan-ი სიმღერით. აი ეგეთ გაშლილ მომენტებზე რო გადადის ხოლმე, როგორ მომწონს და მე რაღაც სახისთან მიახლოვებული კადრები არის. თან რა ლამაზია, როგორ შეიძლება ეგეთი რამე და უბრალოდ არ მესმის. ცოტი, აი ეს სიტყვები თუ გინდა დაიმახსოვრეთ ხალხო. აი ეს გოგო თეონი ჩემთვის არის იმის მტკიცებულება, რომ ღმერთი არსებობს. იმიტომ ესეთი სასწაულის შექმნა მხოლოდ ღმერთს უშეულია, როგორც აი ეს გოგოა. თან კიკინები როქს ეს ორი ცალი. ყველაფერი როგორ უხდება და ოუ, აი მომენტი, ეს მომენტი ვაფშე მაგრად მიყვარს. ღმერთი რავი. მე რო ეს გოგო რეალობაში ვნახო, შეიძლება ადგილზე გავქვავდე. არ მოვიტყუები. აი სუპ და გავქვავდები ადგილზე, იმენა. გეგონება არც უარსებო.
რა ლამაზი ადგილებია ნედა სადა აი ესე მიგატახებული აუ რა კადრებია პროსტა ამღამებთ ძალიან მაგარი კადრები არის აი პროსტა რაღაც საოცრება განსაკუთრებით აი ეგ უკანთან ის რო ჩანს წყალი აუ ძალიან ლამაზია ხო არ გადაო აი ხარის ამ მუსიკაში ჩემი საყვარელი მომენტი ვაფშე ერთ-ერთი მეორე საყვარელი მომენტი fly high ამბობ ძალიან ხმამაღლა აი აქ აი fly high ვაიმე უგიჟდები ხო არ გადაო აუ ძალიან მაგრად მიყვარს ხმერს ვიცავარ ხანდახან სტრიმებს ზრუნში ყავებ ხოლმე და განსაკუთრებით ახლა ვიდეოს რო ვიწერ ვცდილობ მაქსიმალურად თან მე ესე მიერთი 3000 ჟერმანიც ვეკნება ნახი დაჟე თუ მეტი არა ხმერს ვიცავარ კარგი რაც შეხება ამემის ახლა რაც შეხება ამემის მოდი ვილაპარაკოთ დავიწყოთ ამემის მოკლედ ძირითადად ესემი რაც არის ძირითადად რაც არაზეც არის ჩემი აზრით ან როგორც მე ვხედავ როგორც ასე ვთქვა გადაგემშობით მწერალი მე სულ ჩემი თავის ვიწერ ყველაფერს ანუ არაბულს არ უზიარებ ვაფშე და ანუ საერთო წერა ძალიან მიყვარს და გადაგემშობას მე ძალიან ბევრს ვიყენებ ხოლმე რაღაცეებში რა მაგრამ ერთი რაღაცა ანუ რასაც მინდა რომ ხაზი გაუსვა არის ანუ რაზია ესემი რომ გაიგოთ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში არ მომბრუ ყველა ესე უნდა ხედავდეს მაგრამ მე რას ვხედავ მოდი იმას გეტყვით ეს ემი ჩემი აზრით არის ერთ ჩაულებრივ გოგონაზე რომელიც ანუ ცხოვრებისეულ თავგადასავალს გადის და ამ თავგადასავალში ანუ ძირითადი პრობლემა არის ძირითადი გზა მიზეზი ანუ რატომაც ცხოვრობს ან რასაც ცდილობს ან დანიშნულება მოდი ეგრე გეტყვით რომ იპოვოს საკუთარი თავი ან საკუთარი მეორე მე მოდი რომელიც ყოველას ყავთ ხო ეგრეა საკუთარი მეორე მე რომელსაც ებრძვი რომელსაც ხანდახან გეზიზღება ეგ მეორე მე ხან შენი თავი გეზიზღება და გინდა რომ ეგ შენი მეორე მე იყო იმდენად კარგია ის მაგრამ ყოველდამეს ყავთ მეორე მე რაღაცა რაც გეზიზღებად გიყვართ ან გინდათ რომ იპოვოთ ეგ მეორე საკუთარი თავი. ალბათ გეცნობათ დაახლოებით რაზეც ვამბობ რა. რომ ეგ მეორე მე რაზეც საუბრობ. და რასაც ხედავთ ამ მეორე მეში ზუსტად აი ეს მეორე მე არის. ოდესაც აქ ორივე არის თეიონი. ერთი სულ სხვა, ანუ ტანსაცმლით მეორე სულ სხვა. ანუ მან კარგად არის ნაჩვენები რომ ეგ არის სულად განსხვავებული ადამიანი. ანუ მეორე მე რაც ყველა თქვენთან გასკავთ დარწმუნებული ვარ. რომელიც გინდა რომ იპოვო. ან იმიტომ რომ შეიცნო საკუთარი თავი უკეთესად. ან რო გაიცნო ხო მოდი ეგრე ერთადერთი წვეჩი ეგაა რომ გაიგო შენი თავი უკეთესად და შეიცნო შენი თავი უკეთესად რა და ამ ცხოვრებისეულ მოგზაურობასთან თავგადასავალს რომ იპოვო შენი საკუთარი მეორე მე ყველა ადამიანი გავდივართ თქვენს გაივლით ადრე თუ გვიან მე უკვე გასული მაქვს და გავლილი მაგრამ თუ თქვენ წარმოგდგენი არა გაქვთ რაზეც საუბრობ დამიჯერეთ შეიძლება ეხლა ვერ ხვდებოდეთ მაგრამ ადრე თუ გვიან მივხვდებით თუ ჩემ ლაპარაკს მოისმენთ რომ ადრე თუ გვიან ყველა ადამიანი წახვალთ იმ მოგზაურობაზე რომელშიც შეეძებითო თქვენი მეორე მე იპოვოთ რომ თქვენი თავი თქვენ თავში პირველ რიგში თქვენ აღმოაჩინოთ ძალიან ბევრი თქვენ გამოვიდა ხო, რავი მოკლედ, დავიწყოთ ახლა ამ ვიდეოს შევესწრები ყველაფერი აგიხსნათ მოკლედ. როგორ თქვი, ეს ვიდეო, ანუ ეს ემი არის ერთ გოგოზე, რომელიც ცდილობს რომ იპოვოს საკუთარი თავი. და ანუ ძირითადად არის დროში ხტუნო ამ ემიში. მაგათად, ანუ მომავალში წარსულში, მომავალში წარსულში დაახლოებით ხომ იხვით რომ ბევრი კადრები არის და უფრო ლამაზად შეავსოს მოკლედ ემი. ძირითადად ემი თავიდან როგორ იწყებ, ანუ გახსნილ ადგილზე, როგორ ანათებს მზე ხო ხედავთ? და ანუ უკვე ეგ იმას გიხსნის, ანუ იმის თავიდანაც გიტოვა ეს პირველი რომ რაღაც თავისუფლებაზეა საუბარი, ხო ხედავთ როგორი ადგილი არის? წყალი ძალიან ბევრი და ანუ ხო ბიჩი არის ასე ვთქვათ რა მოწყობილი პროსტა შეგინება ბიჩი არა ადგილი სანაპირო და სანაპირო არის გაკეთებული ძალიან ლამაზად და მზე როგორ ჩამოდის და რამე რომი რომ რამე ეგ უკვე იმის შეგზნებას გიქმნის რომ აი სადღაც აი არის საზღვარი იმის ასე ვთქვათ მოდი წყალსა და ხმელეთს შორის გეგონება აი იმის საზღვარი არის და იმის ადგილს კვეთავს ეგ რომ მანდ არის რაღაცა საზღვარი რომელსაც თუ გადაკვეთავ მანდიპოვი შენ თავს დაახლოებით რა ან მანდ არის ეგ თავისუფლება დაახობით მაგას გეუნება ეს მომენტი ჩემი აზრით. So, ეგ უკვე მაგას გადავახდით. ეხა ჩაულები განახებს MV ანუ კლიპი ვიზია ეს, რომელზეც არის მომღერალზე მოკლედ. ანუ გოგოზე რა, ჩაულები გოგოზე. Ну, არა ჩაულები გოგოზე, მაგრამ ხო ხდებით რას ვამბობ. აი ზუსტად ეხლა ეს განწყობა რასაც გიქმნის არო, არის უკვე MV გიქმნის იმის მომენტს, რომ ანუ ბედნიერი არის, მიხვდით, ეს გოგო როდესაც არის თავისუფალი. ხო ხედავთ, როგორ უყურებს ეს კამერა ზემოდან დრონით, როგორ ზემოდან გადაღებული, გაშემოიმენა არაფერი არ არის გარდა გრძელი ადგილის, გაშლილისა და ანუ სუ ანუ ასე ვთქვათ, ველი რო არის, სამოკლედ ძალიან ლამაზად გაკეთებული ეს ბალახი და რამე რომე. და ძირითადად სუ მწვანე და ნათელი ფერები არის გამოყენებული, იმით რომ ეგ აღნიშნავს თუ რამდენად ბედნიერია ადამიანი, როდესაც თავისუფალია და როდესაც ანუ იპოვის საკუთარ თავს, მოკლედ.
აი სახეზე შეგიძლიათ ჯერ მარტო შეატყოთ რომ როგორი ბედნიერია და როგორი ასე ვთქვათ სიხარულით გამოხატავს მოკლედ ყველაფერს. My life is a bit. აი ეს კადრები ძირითადად მაგას გეუბნება, რამდენად ლამაზია. Ну, а как модер репит შესრულებული მომენტი, просто სიტყვები არის, ანუ თორე რეპში ისე ანუ MV-ის მომენტი არ აქვს, აი მე ისეთი. რა შეიძლება და გითხათ. მოგედა ჩაულები გოგოს ერთი ჩაულებივი დღე არის, სადაც просто ანუ ჩაულები სტანდარტული დღე ცხოვრებაში რა. როდესაც რაღაც სამსახურში და რაღაცებს აკეთებს მოკლედ. აი მაგ მომენტში კიდე არის კარგად ნაჩვენები, რომ ანუ ეს ხოვრება განა აუცილებელია მაგ მომენტში, აი პატარა დეტალი ჩაიტანოთ, რომ ანუ ეს უფროსი არასდროს იმასო დაისვენოს და რაღაცა ეგეთი რა. გეგონება ანუ ცხოვრება არ გასვენებს ხანდახან. არ გქონიათ არავის ეგეთ შეგზნება? აი განსაკუთრებით ადამიანები რომელიც მარტო ცხოვრობთ უკვე, თუ არის ვინმე იმდენად დიდი, რომ ცხოვრებაში ამოვა ისეთი, რომ ოდესაც მარტო ხარ რა და ცხოვრება არ გასვენებს, აი არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ დაისვენო. რა შეიძლება პეპელა? პეპელა ერთ-ერთი აღარ მახსოვს, მე მგონი თუ არ შევი ერთ-ერთი ლეგენდისთან ახმა თუ რაღაც მსგავსი ზუსტად აღარ მახსოვს ის მიხედვით არის. მაგრამ სიმბოლიზმზე მაქვს საუბარი. პეპელა არის თავისუფლების სიმბოლო. აქ ხედავთ ეს გოგო როგორ არის ზემოთ რომ იხედება და რაღაცას ველოდება. ანუ გეგონება ეს პეპელა ანთავისუფლებსავით ასე თქვა, მიხვდით? ანუ ვინც არის ეს პეპელა არის სიმბოლიზმით არის თავისუფლების სიმბოლო. და როგორ დააჯდა ეს პეპელა თიძე? და მე ისევ წავიდა. ანუ კადრები ამ MV-ს ყველაზე ლამაზი აქვს საწკი მინახავს ვაფშე ცხოვრებაში. ეს კიდე ერთი ჩაულებრივი დღე რა მოკლედ, როდესაც პრობლემები აქვს, რაღაც აწუხებს, ვერ ანუ ვერ ამბობს ვერაფერს და რაღაც რაიმე მსგავსი. ჯერ მარტო სახეზე შეგიძლია შეატყოთ როგორი დაღლილი არის კიდე ემოციურად და რამე რომე ანუ მომღერალი ან ადამიანი მოკლედ ჩაულებრივი ამ MV-ს მიხედვით. ნუ MV-ში ძირითადად ხო ხედავთ, როდესაც თეიონს ხედავთ, ყოველთვის დადის უმეტეს შემთხვევაში, ან მოძრაობს. გეგონება სადღაც მიდის, ხვდებით? აი ახეს აი ეგ სახის მიმიკები როგორ გეუნება მას, რომ აი დაღლელი არის უკვე რა და აი ყელში აქვს ამოსული ეს ცხოვრება. ეხლა ეგ მაგალითად ხედავთ ის პეპელა. რეალურად ხო გახსოვთ ის პეპელა იქით სიზმარში, ანუ გეგონება აქეთა მხარ, აქეთა ცხოვრება სიზმარია. მაგრამ ეს პეპელა უკვე რომელსაც აქ ხედავთ, ეს უკვე რეალური ცხოვრება არის. ხვდებით? როგორი სიტუაცია არის? თავიდან ხო იქ იყო რაღაც ანუ მდელოზე თუ რაღაც ბალახთან რო იყო და სილამაზე, გეგონება 60-ს გავდა ეგ ადგილი და იქ დახვდა ეგ პეპელა. და ეხლა უკვე რეალურ ცხოვრებაში ჩამოვიდა ეგ პეპელა და რეალურ ცხოვრებაში ნახა. და გოსკი პეპელა ის თავისუფლების სიმბოლო და გეგონება აი თავისუფლების სიმბოლო პეპელა უკვე რეალურ ცხოვრებაში ნახა. და რომ დაეშ დახელზე და რომ გაფინდება შეხედეთ რეალურ ცხოვრებაში გაანთავისუფლა რა? ანუ ეს გოგო. აი ხელების მაგალითად ესე იმის აწევა, ანუ ეგ იმას გეუნება რომ ძალა მოიკრიბა ასე ვთქვათ კიდე. და ანუ გეგონება ანუ ეს ცხოვრება როგორითაც ცხოვრობდა, პროსტა ყელში ამოუვიდა რა მოკლედ. და ანუ წავიდა მოკლედ, ასე ვთქვათ, მოდი ეგრე ვთქვათ. აი ხო ვთქვით, ანუ ეს არის პრობლემა უკვე ადგილი ადამიანს რომელიც ცხოვრებაში პოულობს საკუთარ თავს და ანუ საკუთარ თავსა უფრო მიდიხარ მოგზაურობაზე რომ საკუთარი თავი იპოვო რა. თუ ადამიანს ყველა ადამიანს უწევს საკუთარ თავის პოვნა ჩემეძით ამ ცხოვრებაში, როდესაც გინდა რომ რაღაცა პრობლემა დაძლიო. განსაკუთრებით აი ეს კადრი რა კარგად გეუბნება, რომ აი ამის მერე უკვე როდესაც პეპელა დააჟდა ხო თავისუფალია და შეხედე როგორ პრობლემებს ნენელა იხსნის და იხსნის რა. ხედავთ? ჯერ მაგათად პირველი იყო სამსახური რო დატოვა, ანუ ცხოვრებისეული ერთ-ერთი რაც უქმნიდა პრობლემებს, რო სტრესავდა და რამე რომე. ეგ იყო ერთ-ერთი სტრესის მომხსნელი. და ანუ როგორ დატოვა ეგ ადგილი, ეგ ერთია. მეორე, თმის გაშლა ეგრეთ წოდებული სიმბოლურად ძველი ვინც პატარები ხართ ნარუტო თუ გინახავთ, მომენტი რო არის მაგათად საკურა დაინო თმას რო იჭიან და ახლობით ხო ხვდებით ეგ რაც არის. რო ანუ სიძლიერის მაჩვენებელი არის, ან შეკრული თმის გახსნა რაღაც ეგეთი მაგალითად. ნუ ხა თმას ვარ მოიჭრა, კიდევ კარგი არც მოიჭრა. პროსტა კარგი, ანუ კარგად არის ძალიან ეგ ნაჩვენებო, გეგონება ან თავისუფალი გახდა რა მაგით, თმა რო გაიშალა. და როგორ ასე ვთქვათ, უკვე პატარათი ბედნიერება მიიღო ცხოვრებისგან, მაგით რო ანუ რაღაცა წონა მოიშორა საკუთარი სხეულიდან, ხომ მიხვდით რას გეუნებით? რაღაცა სტრესი. ეს უკვე მიდის. ხო გითხარით, ანუ თავის გზაზე მიდის რა, სამოგზაუროთ, რომ იპოვოს საკუთარი თავი. ყურადღება გაამახვილეთ
ანუ ჩემი აზრით, რასაც გეუბნებით, ანუ აქ არის ნაჩვენები რეალურად, კაროჩე, ადამიანის იდეალი, მოკლედ, 6-ე დაახლოებით საკუთარ ცხოვრებაში და ჩვეულებრივი ცხოვრება. ხედავთ აქ როგორ ჩვეულებრივი ტანსაცმელზეა, ჩვეულებრივი ტყავისის აქვს შემოსმული ჯაკეტი, ჩვეულებრივი მანქანით მიდის, რა თქმა უნდა, მანქანა კარგია, მაგრამ ადამიანურია, ხო მიხვდით ყველაფერი? მანქანით მიდის და რამენო, просто იმით რომ ეძებს საკუთარ მეორე მეს, საკუთარ თავს ეძებს, ძილობს რომ იპოვოს. და აი ამ მომენტში აი კარგად არის ნაჩვენები, ხედავთ მანქანით ეს გაშლილი ადგილი, რომ შეგონება სამოგზაუროთ მიდის, ეს გოგო MV გიქმნის. ეგეც შეგზნებას, ხედავთ? გრძელი გზა არის და რამერუმე როგორ გიქნის ეგ კადრი მაგის განწყობას. რო ეგ გზა, რასაც თვითონ თქვენგანი გაივლით, ან მე მაგალითად გავიარე, მოკლე არ არის, ხვდებით რასაც ვამბობ? ეს არის უკვე 6-ში თავისი ვარიანტი, ასე ვთქვათ, მოდი ეგრე გეტყვით, ანუ თავისი ნაღდი ვარიანტი რა. თავისი ვარიანტი როგორც უნდა რომ იყოს, ანუ მეორე მე, ასე ვთქვათ, ეგრე გეტყვით. რომელიც ელოდება რეალურად იმას, რომელიც საკუთარ თავს უმღერის და ანუ თავის ცხოვრებაზე მღერის რა. და ელოდება საკუთარ თავს, როდის მოვა მეორე მე, რომ გაერთიანდნენ. აა, ეს უკვე ნაღდი კადრი არის, ხო ხედავთ? ანუ ორი ვარიანტია რა ადამიანის გამოყენებული დაახლოებით. ეს გოგო, ხო ხედავთ, ყოველთვის როგორ ზის და როგორ ელოდება საკუთარ თავს. რომ გეგონება ერთი სული აქვს, რომ მოვიდეს რა, მაგრამ ანუ არც ისე არის, რომ ანუ იტანჯება რაღაც ეგეთი. აი აქაც რა კარგადაა, ხედავთ ნაჩვენები? უკვე საკუთარი თავი რო იპოვა. რო იცისო, უბრალოდ ცოტა დარჩა და მივა საკუთარ თავთან, რომელი ადამიანის თავის მეორე მეს იპოვის. ამდენი მოგზაურობის, ამდენი წვალების, ამდენი პრობლემის გადალახვის შედეგად, როგორც იქნა მივიდა თავის მეორე მესთან ახლოს, ეს უკვე ელოდება, ხო ხედავთ? ანუ თავისი მეორე მე. როგორ ეძებს, ხო ხედავთ კადრს, ანუ უკნიდან რომ შემოხედა, ბოლოს ორივე გამოხედა ერთმანეთს და საკუთარი მეორე მე, როგორც იქნა ამდენი წვალების შედეგად, ამდენი თავგადასავლის შედეგად იპოვა და ორივეს გაუხარდა, ხო მიხვდით, რომ თავისი თავი ერთმანეთში აღმოაჩინეს. და ანუ ეს ორი ადამიანი, რომელიც სიტყვაზე, ანუ ერთ შეიძლება იყოს ნეგატიური, მეორე პოზიტიური, ან რაიმე მსგავსი, ეგ ყველა ადამიანი ინდივიდია, როგორც იქნა ერთმანეთი იპოვეს და გაერთიანდნენ მოკლედ საკუთარ თავში. დაახლოებით, ხო მიხვდით, რაზეც არის ეს MV? მე ეგრე ვხედავ, შეიძლება თითოეულ თქვენგანის უცხოერად ხედავდეთ. просто ძალიან მიხარია რომ მაქვს იმის საშუალება რომ ჩემი გზნობები გაგიზეროთ, ანუ ყველა დროის ჩემს ყველა მუსიკასთან დაკავშირები და როგორც მე ვხედავ ამ MV-ს მოკლედ რა. და მე მგონი რომ ეგრეა. ხო, თუ რომელიმე არასწორად ხედავთ, სხვანაირად ხედავთ, უბრალოდ არასწორი არ ცუდი სიტყვა, ანუ არასწორი არასწორი სიტყვა, ანუ შეთხოვით გვიეგ. თუ იმის რამე სხვანაირად ხედავთ ამ MV-ს, ძალიან დიდ ხანი იქნება დამიწროთ, იმიტომ რომ დიდი სიამოვნებით მოვისმენდი თქვენ აზრს ამ MV-სთან დაკავშირებით. ხოლო, რავი, 47-წუთიანი ვიდეო გამომივიდა, ხო არ გადავ. ერთადერთი მოკლედ რაღაც დაგვშა. არის ახალი თეიონის MV. და ნახოთ მოკლედ რა იქნება, იმიტომ რომ, რავი, ძალიან მაგას მაინტერესებს და ძალიან მაგას ვაუძები მაგას. ეს არის თეიონის MV, როგორც თქვი. ამ საერთოდ რამდენიც ვილაპარაკე, მთელი მიზეზი არის ეს MV. იმიტომ რომ ეს MV-ს არ გამოსულიყო, ამდენს არ ვილაპარაკებდი თეიონზე. ხო, რაც შეეხება თეიზე თვითონ თლიანად რაც ვილაპარაკე ხალხო. როგორც თქვი, თეი არის ჩემი საყვარელი აიდოლი, ყველაზე მეტად ეგ ადამიანი მეყვარს ვაფშე. ყველაფერში და რაც რა უნდა იყოს რა. ის შეჭი სიცოცხლესაც კი დაუფიქრავად ავთო მე ადამიანი რომ ბედნიერი იყოს. თუნდაც ერთი დღე მაინც იმისთვის რომ მე თუნდაც ვაფშე ყველაზე უბედური ვიყო. დიდი სიამოვნე და ის სიცოცხლესაც სიხარული და ავთო როგორც თქვი, იმდენად მიყვარს ეგ ადამიანი. და რავი მოკლედ ნახოთ რა იქნება ამის ბაბუც ეს MV და ცოტა იყოს არ მოვიტყუები რომ ცოტა შეშინებული ვარ იმიტომ რომ თეის სიმღერები როგორც მე ვიცი ხო ძალიან მარტივად შეიძლება იყოს ემოციური და ძალიან მარტივად შეიძლება იყოს ცოტა ისეთიც ანუ მხიარულის და ცოტა უბედურის დაახლოებით ანუ ემოციური სტილში არ შევდიან ემოციის რა ეს მეორე მხარეს არის მუსიკა არის დაბადების დღეზე თუ ავხდები ანუ დაბადების დღის შეგზნებას გადაწყვეტს ეს მუსიკა და ამ მუსიკას ქვია ჰეპი მოკლედ ანუ ჰეპი არის ბედნიერი ან მხიარული მანდენან ერთ-ერთი კონკრეტული თარგმანი ქართულად არ ვიცი სიტყვა რომელიც შეეფერება და რავი მოკლედ ის გადაგვჭირია ნახოთ ეს MV და ძალიან მაგად მაინტერესებს როგორი რაღაცა გამოვა თან 4K-ია ხო არ გადაავ რაც შეიძლება MV-ს 100% გულწრფელი ვიქნები დამიჯერეთ და ანუ თუ რაიმე არ მომეწონება რა მომეწონება ყველანაირად შევესწები რომ ხაზი გაუსვა ასე რომ, всё, დავიწყოთ ამის ბაბუც და ნახოთ რეაქშენი თეის ჰეპიზე. ნახოთ. ეს ტიზერში მაქვს ნახე. ანუ ე მელოდია საერთოდ ძირითადი. კენჯარი პანჯოა. რომაზი ერთი გამოყედითაც კი ხო არ გადაავ ბიჭო? ეს ლოკები გაწეწლებული რო აქვს არ. ნახე.
გაფადების ღირსი მასი არ არის? მელოდია ძალიან მომწონს. აი, ბექგრაუნდის მელოდია, ხოხდებით ეს ჰეპი. ძალიან კაია. და საკმაოდ კეჩი. ჰეპი. ან ეს ორი კიკი ნაკრობს ესე. აუ, დაან მაგარად ის ამ გოგოს ებგიშდები ღმერთს ვიცავარ. ჰეპი. აუ, ძალიან მიყვარს უკვე. ეს რა კადრია, ეს არ ვიცი. რამე ნაღდიმიდანა? აა, მივხვდი ახლა რაც არის. ახლა მივხვდი რაც არის ეგ. არა, კაი ფერები აიმში, ჯერმარტო დრესი რათასვიანა, ვერც თუ შეხედავთ გარშემო. ვარცნულობა ძალიან მომწონს. ამ გულს ყველაფერი როგორ უხდება? ეხა ისევ ეს მომენტი? ვაიმე, რა კაია! მოიცა? ერთ მომენტს გადავახო ხალხო. აი ეგ მელოდია მომეწონა. აი ამ მომენტში მომეწონა მელოდია ძალიან, აი. აი ეგ მომენტი მომეწონა ძალიან. რაღაცას გიგონება ქრისმასის მუსიკას უსმენ. ეგეც შეგზება მარტო მე მაქვს. აუ, რა პოზიტივი სიტყვები აქვს თან. ე, აგი ეს კადრი, ეს მომენტი ვიცი. ეს პრომოუშენას ვუატებში ვნახე. ანუ სმა ვარცხობა ესე როგორც მაგით მივხვდი. მეთქი ეს მომენტი არ იქნება? ძალიან ლამაზი არის. თან აქ ბლოკებთან ეს მაკიაჟი რო უსვია რა. იმის ფერებში, ანუ კაბის და თმის ფერებში ოდნავ. ძალიან უხდება ყველაფერი. აუ, რა კაი ფერებია თან. აუ, რა კაი ახმენდა ჩემო და ხوار გადაო. ვაიმე. აუ, აი ეგ მომენტი როგორ მიყვარს. საღო, პროსტა ბრავო თეი, როგორც ყოველთვის განუმეორებელია ეს გოგო. აი, როგორც ყოველთვის არის განუმეორებელი. პროსტა ეს ტიპი ვინა წარმოგდენა რა მაქვს ხმერს ვისავარ. როგორც ვაიმე იმას ვერ ხედავ. აჰა, დავინახე როგორც იქნება. მიკროფონი მეპარებოდა. როგორც ყოველთვის არის ეს გოგო განუმეორებელი. აი, თავი. ისე მგონია, რომ ადამიანი არის, რომელსაც მინუსი არ აქვს, როგორც თუ ამბობ რა. ცხოვრებაში საერთოდ ჩემი რწმენა ძალიან შერყეულია. მაგრამ აი, ეს ადამიანი მაგასაც კი ამკიცებს, თქვენ წარმოიდგინეთ რა. ამიტომ რომ ეს ადამიანი არის იმის მტკიცებულება ჩემთვის. ყველამ ეს სწრაფ რაღაცა მჭირდება ტკიცებულებისთვის, ხო ეგრეა? მაგრამ აი ეს კონკრეტული გოგო არის იმის ტკიცებულება, რომ ღმერთი არსებობს, იმიტომ რომ ესეთი სასწაულის შექმნა მარტო ღმერთს თუ შეუულია. აი ეს შემიძლია გითხრათ. მე ეგრე მგონია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ თქვენ ნახდა და არ ვიცი რას მიიჩნევთ, ან როგორ რამდენად მოგწონთ ეს გოგო, ან რამდენად რა სიმღერა როგორ მოგწონთ. აი თეი როგორც ყოველთვის განუმეორებელი ხარ წვეთში, აი ეს შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ რავი ჩემ ასე ვთქვათ expectations თუ ის ნიშნავს, აი რაღაცას რო ელოდები რა. ცხოვრებაში არ იმედი არ გავუცრუებია, მაგრამ
იმას არ მომორთ, თუნდაც იმედი გავიცროს ანუ გადამეწონება, რაღაცა კიდე, ანუ ჩემთვის ეგ პრობლემა არ არის რა. იმიტომ რომ ნებისად შემიძლია ადამიანის გაგება სიტყვაზე, რომ ან სიტყვაზე მუსიკა, ანუ რაღაცი ცუდი იყოს, ან რაღაც შენ არ მოგეწონს რაღაცა ეგეთი. მოკლედ, ისეთი ადამიანი არა ვარო სიტყვაზე, რაღაცა თუ ერთში რაღაცა ცუდია, მაგის გამო ყველაფერი კარგი შემიძლია რა. ჩემთვის კარგი ყოველთვის უფრო მიყვარს ადამიანში და რაღაცაში საერთოდ ვიდრე ცუდი. ანუ ცუდი კარგს არ ძლებს. სამწუხაროდ ბევრი ადამიანი პირიქით მინახავს, რომ რამდენად კარგიც რა უნდა იყოს, რაღაცა ერთი ცუდიც კი თუ დაინახა, აი მაგალითად არ ვიცი როგორ თქვა. აი, ყველა საკოლეთ მეგობარი რა, სიტყვაზე. და მეგობრებში გინახავთ კარგი რაღაცა, მაგრამ ერთი პატარა ცუდი რაღაცა და ან მაგ მეგობრებში გეუბნება ეგ ურთიერთობა გატეხილა რა. ჩემთვის მაგათად ეგრე არ არის. კარგი ყოველთვის უფრო ძლიერია და უფრო მიყვარს ვიდრე ცუდი. ანუ პოზიტივისკენ უფრო თბილად ვარ და გულით გაწყობილი, მოკლედ მაგეც მომინდა რა. ასე რომ რავი, თეი, MV არაჩვეულებრივი 10/10, მუსიკა კატასტროფულად კეჩია და 10/10. მელოდია ძალიან მაგრად მომეწონა, ტექსტი უკვე მიყვარს და ვაფშე ყველაფერი მიყვარს, იმენა მინუსი არა აქვს თეის მოკლედ და ამის მუსიკებს, რავი. არ ვიცი როგორ ახერხებს ეს გოგო მაგას. ფერები გასაოცარი როგორც ყოველთვის. თან აი ეს კადრი, ანუ რო ვნახე ხო, ანუ პრომოუშნალ პიქჩერები, თმარო ესე ქონდა, ანუ ვარცხნობა ძალიან ლამაზი აქვს, ამ მაგონ მაგაზე ორი აზრი არ არსებობს. და მეთქი ეს მომენტი არ იქნება, გამიკვირდა. ან მეგონა ლაივზე იმღერებ და ესეთ რაღაც ეგეთი, მაგრამ უცე ბოლოში გაიჩიტა, ეგ ძალიან მომეწონა. მრავალფეროვანიც არის საკმაოდ ფერებით. ნათელი ფერები არის გამოყენებული და ემვით საკმაოდ ცვალებადია, რომ ბევრი კადრები არის ამოღებული და ეგ მომწონს, ანუ ცვალებადი რო არის რა. აი ლოყებზე მაკიაჟი რა საყვარლოდ აქვს, ხარღა და ვანგელოზია ეს გოგო ღმერთს ფიცავარ. რავი. ერთადერთი რაც შემიძლია თქვა, მიგოვებო თუ მე მომიდოდ ბოლომდე უყურეთ, მაქსიმალურად ვცდილობდი რომ გამეზერებინა ყველაფერი ამ გოგოსთან დაკავშირებით, რას ფიქრობ და ამ ადამიანის სიმღერებთან დაკავშირებით რა. და მოკლედ დიდი მადლობა მიგოვებს ყველა სწორადღებისთვის. დიდი მადლობა ასე ვთქვათ, კომენტარების დაწერისთვის, თქვენს ვიზიარებთ, თქვენი გზნობებს K-pop-თან დაკავშირებით, რამე არ მარტო K-pop-თან დაკავშირებით, ყველა სხვა მადლობა იმისთვის, ვინებიც ხართ და რაც ხართ, როდესაც საქმე, ანუ ეგეთ პოზიტიურობას ეხება, როგორიც ხართ ხოლმე, მოკლედ, როდესაც საქმე, ანუ მე მეხება და რომ მეხმარები და რამე, განძები ხართ მაგის გამო. ხოლო რაც შეეხება ამ სიმღერას, კიდევ ერთხელ გასაოცარია. ფაქტობრივად მე მინუსი ვერ ვიპოვე. იმიტომ რომ ყველაფერი მომეწონა ვაფშე. და ერთი რაღაცა კიდე, რასაც გისურვებდით ვიდეოს ბოლოში, გეტყოდი უბრალოდ. აბაჰეთ, აბაჰოთ, ენერგია მომავსო. აბაჰეთ, აბაჰოთ, ცივი და არ დამანახოთ. მაგრამ სანამ ფისრვით ხოლმე, მოკლედ, ხო? ყოველას გისურვებთ, რომ მთელი ცხოვრება აი ესეთი იყოთ, აი. აი ესეთ. ჰეპი. განსაკუთრებით ცხოვრებისეულ ამ თუ მომენტში. როდესაც ესეთი პრობლემები აქვს, ხომ თელ სოფლიოს ყოველთვის გიცრუებთ, აი ესე იყოს როჩი როგორც ეს გამომღერის. ჰეპი, ანუ ბედნიერები. You wanna go, you wanna go. Happy, la la.